საღამოს პიკის საათი. საინფორმაციო ანალიტიკური პროგრამა. დავით პაიჭაძესთან ერთად. მოგესალმებით, კონსუმენტ პიკის საათს სტუდიაშია დავით პაიჭაძე, ჩვენი სტუმარი ამირან სალუქვაძე, ის გახლავთ ბრიგადის გენერალი, ანალიტიკოსი თავდაცვა და უსაფრთხოების საკითხებში. გამარჯობა, მადლობა რომ მოგწადეთ. მოგესალმებით, მადლობთ მოწვევისთვის. საღამოს პიკის საათი. აქ არ არსებობს ტაბუ და აკრძალული საკითხები. საღამოს პიკის საათი. უსმინე, ჩაერთე, ელაპარაკე, იკამათე. ცოცხალის საუბარი, ცოცხალ თემებზე. საღამოს პიკის საათი. ყოველდღე 6-ის 10 წუთზე. შაბათ-კვირის გარდა. საზოგადოებრივი რადიო FM 102.4. დავიწყოთ პიკის საათი, ჩვენი კოორდინატები 240-919-240-922, ჩვენი ნომრებია, რადიო 1.G ჩვენი ინტერნეტ მისამართი, ხოლო FM 102.4 ჩვენი სიხშირე რადიოში. თუ ახლა რადიოთი უსმენთ, პიკის საათს ამ სიხშირეზე უსმენთ 104.4-ზე. ამირან სალუქვაძე, თავდაცვა და უსაფრთხოების საკითხებში ანალიტიკოსი და ბრიგადის გენერალი გახლავთ ჩვენი სტუმარი დღეს და გვინდა შევეხოთ რამდენიმე საკითხს დაკავშირებულ სწორედ მის სამოცდილებასთან და სამსახურებრივ პროფილთან. საქართველოში ტარდება ამბასადორიალი, ამბასადორიალი არის რა, საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტრო თბილისში იწვევს ელჩებს და როგორც ადრე იტყოდნენ, არ მინდა ახლა ისე ვამბობ, ცოტათი ეროვნით, თუმცა დიდად სერიოზულად უმარტავს მათ პარტიისა და სახელმწიფოს პოლიტიკას, ხო? და შემდეგ ელჩები აღჭურვილნი ამცოდნით, ამავე დროს ხდება აზრების და ინფორმაციის გაზიარება ადგილზე, ამბასადორიალზე. ბრუნდებიან იმ ქვეყნებშიც, ისინი არიან აკრედიტებული და აქვთ ვალდებულება ეს ხედვა, რაც მათ მიიღეს გენერალური ხედვები გააცნონ იქაურ მთავრობებს, იმ ქვეყნების მთავრობებს, სადაც ისინი არიან. ძალიან მარტივად, პრიმიტიულად რო ვთქვათ, ეგრე არის. ამბასადორიალი ასევე საინტერესოა სწორედ ერთმანეთთან გაზიარებული საკითხების მნიშვნელობით, ეგ ერთი საკითხი და მეორე ეს არის უკრაინის პრეზიდენტის ვიზიტი და მისი კონტექსტი, არა მხოლოდ მისი ვიზიტი, რომელიც შეიძლება განიხილოს წმინდა პროტოკოლური ფორმით, მაგრამ აქ მნიშვნელოვანია მისი პროტოკოლური ფორმის გარდა მნიშვნელოვანია მისი რეალური პოლიტიკური მნიშვნელობა და მნიშვნელოვანია ის, რაც პოროშენკომ დაასახელა ამ ვიზიტის მთავარ მიზნად. მთავარი მიზანი, მთავარი თემა უბრალოდ ვიზიტისა კი იყო რუსეთის აგრესია და რუსეთის მიერ განხორციელებული ოკუპაცია ამ ორი ქვეყნის, უკრაინისა და საქართველოს ტერიტორიებისა. ასე რომ თქვენი ნებართვით მე დავიწყებ სწორედ ამ ბოლო თემით, იმიტომ რომ ამაზე აქტუალური თემა რაღა უნდა იყოს. დეკლარაციის დონეზე, მაგრამ მაინც ითქვა, რომ იწყება უკრაინისა და საქართველოს სტრატეგიული პარტნიორობის ფორმირება. ორი ქვეყნის სახელმწიფოს მეთაურებმა ეს განაცხადეს და შეუძლებელია ეს იყოს ცარიელი სიტყვები, ხო? ამას რო იტყვი, ეს სიტყვები რო დაიტვირთოს შინაარსით და მე ამ შინაარსმა ნელ-ნელა ხორცი უნდა შეისხას. სტრატეგიული პარტნიორობა ძველი ტერმინია, ჩვენ გაგვიგია საქართველოს სტრატეგიული პარტნიორობა ბევრ სხვადასხვა ქვეყანასთან, მაგრამ ყოველ სხვადასხვა ქვეყანასთან ამ პარტნიორობას უნდა კონკრეტული შინაარსით დატვირთვა და მოდი ვილაპარაკოთ იმაზე, რა შინაარსი შეიძლება გქონდეს, თუნდაც მარტო თქვენი პროფესიული თვალთახედვით, აი თქვა ეკონომიკურ საკითხებს თავი დავანებოთ, სტრატეგიულ პარტნიორობას უკრაინასა და საქართველოს შორის, ისეც, რომელიც აქამდე არ ყოფილა და აწია გასაკეთებელი. მოდით როგორც ამბასადორიალი ახსენეთ, მარტივად და ალბათ ამბასადორიალზეც ვისაუბრებთ ორი სიტყვით და გარკვეულ დეტალებს, ნიუანსებს მე დავამატებთ, კიდევ არის მნიშვნელოვანი, თუ მოგვიანებით ვკითხავთ, то კითხვას არ გადაუხვევ. რა არის სტრატეგიული პარტნიორობა ზოგადად, აი ძალიან მარტივად. სახელმწიფოთა ურთიერთობები აგებული არის ინტერესთა თანხვედრაზე. აი რაც მეტად თანხვედრია სახელმწიფოთა ინტერესები ერთმანეთთან. აი უფრო ჭიდრო პარტნიორი ხდება შენ. ახლა შეიძლება იხმარო მეგობარი სახელმწიფო და ასე შემდეგ. აი ამ დონეზე საერთოდ სტრატეგიული პარტნიორობა ეს არის ფაქტობრივად უმაღლესი დონე სახელმწიფოთა ურთიერთობების. ანუ ეს ნიშნავს, რომ უკრაინამ და საქართველოს თავისი სტრატეგიული ინტერესები, სახელმწიფოების სტრატეგიული ინტერესები შეაჯერა იმ დონეზე, რომ აი
ურთიერთობის, თანამშრომლობის ამ ფორმაზე, ამ დონეზე გადავდივართ. ეს არ იყო ცარიელი სიტყვები, შესაბამის დოკუმენტს მოეწერა ხელი ორმა პრეზიდენტმა მოაწერა ხელი დეკლარაციას, რაც იქნება უკვე შემდგომი თანამშრომლობის საფუძველი და როგორც პრეზიდენტის დონეზე, ასევე მთავრობის დონეზე, სამინისტროების დონეზე ჩაიშლება ეს თანამშრომლობა. რა თქმა უნდა, ხანგრძლივი პროცესი იქნება თვითონ საკითხების შეთანხმება სამინისტროებში, მაგრამ თავარია რომ ეს პროცესი დაიწყოს, აქამდე უნდა მომხდარიყო, ჩვენ სამწლიანი პაუზა ჰქონდა ფაქტიურად უკრაინასთან ახალი პრეზიდენტის არჩევის შემდეგ უკრაინაში და აქაც ხელისუფლების ცვლილების შემდეგ და კარგია რომ ეს დაიწყო, რადგან ჩვენ საკმაოდ მდიდარი მჭიდრო მეგობრული თანამშრომლობა გვაქვს, ურთიერთობები გვაქვს დაწყებული ჩვენი დამოუკიდებლობის მოპოვებიდან საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ და უკრაინა და საქართველო ცალკე იყო გაერთიანებული ორგანიზაციაში, რომელიც დღეს არ ვიცი როგორ სუნთქავს, სხვა ამირასაც ქვია. აღარ საუბრობ ურთიერთმხარდაჭერაზე კონფლიქტების დროს, რომელიც ჩვენს მიწა-წყალზე როგორც უკრაინაში, ასევე საქართველოში 65 წლის განმავლობაში იყო. ასე რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია და იმედია რომ საკმაოდ ინტენსიური იქნება თანამშრომლობა, მათ შორის თავდაცვის საკითხებში, რადგან უკრაინას ჯერ კიდევ დიდი პოტენციალი გააჩნია მიუხედავად იმისა, რომ დიდი დარტყმა მიიღო აი ამ ომის დროს. დიდი პოტენციალი გააჩნია იმისათვის, რომ ჩვენს თავდაცვის სამინისტროს აღმოუჩინოს შესაბამისი სამხედრო-ტექნიკური დახმარება. ეს ჩვენ გვესაჭიროა. დარტყმა მიიღო რომ ამბობთ, იქ დაებომბა სამხედრო მოწყობის ობიექტები, გაუნადგურდა? განადგურება ომის დროს ძალიან ბევრი განადგურდა, პლუს ფაქტიურად ყირიმის ტერიტორიაზე რაც გააჩნდა თითქმის მთლიანად მიითვისა რუსეთმა და საერთოდ უკრაინა აქტიურად ვაჭრობდა შეერაღებით და ძალიან ეხლა ახლა გადართული არიან უფრო შიდა მოხმარებაზე და საბრძოლო მოქმედებების უზრუნველყოფაზე, ვიდრე საგარეო ვაჭრობაზე, გულისხმობ იარაღით ვაჭრობას. უკრაინა ერთ-ერთი აქტიური და მათი იარაღი, საინტერესოა, ის მოდერნიზდება ის ხარსობამს, როგორც თქვა, თანამედროვე გამოწვევებს საბრძოლო იარაღის წარმოებაში. უკრაინას საკმაოდ კვალიფიციური სპეციალისტები გააჩნიათ სამხედრო მრეწველობაში. მე ძალიან ბევრჯერ ვიყავი უკრაინაში და ძალიან მჭიდრო თანამშრომლობა მქონდა მათთან და ადგილზე გავეცანი ძალიან ბევრ საწარმოს, როგორც საჰაერო თავდაცვის კუთხით, ასევე ავიაციის კუთხით და თავისთავად ურთიერთობების დროს სხვა დარგებსაც გავეცანი. ჩვენ წლების განმავლობაში ვახორციელებდით უკრაინიდან სხვადასხვა სახის შეიარაღების და ტექნიკის შესყიდვებს და ამ ტექნიკას ესაჭიროება დღეს მოვლა პატრონობა, რემონტი, რესურსების გაგრძელება და ასე შემდეგ. ეს ეხება საჰაერო თავდაცვის ტექნიკას პირველ რიგში და რა თქმა უნდა სხვა ტექნიკასაც, რომლის პოტენციალიც უკრაინას გააჩნია. მე გულისხმობ იმ ტექნიკას, რომელიც ჩვენ გვაქვს შეიარაღებას და ამ etapზე ჯერ ამ ვარს ამ ტექნიკაზე ვერ ვიტყვით. ამიტომ ამ კუთხით მჭიდროდ უნდა ვითანამშრომლოთ და ამასთანავ სხვადასხვა პუბლიკაციებში ვახსენებ და კიდევ გავიმეორებ ამ ეთერიდანაც, რომ ჩვენ ომამდე შევიძინეთ თანამედროვე რადარები უკრაინიდან, ძალიან მაღალი ხარისხის რადარებია, არც ერთ ევროპულ რადარებს არ ჩამოუვარდება და სახარისხის ელემენტია და ხარისხის და ღირებულების კოეფიციენტით თუ მიუდგებით შევაფასებთ, საკმაოდ მომგებიანი ამ რადარების შეძენა. ახლა ჩვენ გაცილებით ძვირად ყიდულობთ ამ რადარებს საფრანგეთიდან, ვიდრე ამის შეძენა შეიძლება უკრაინაში. ამიტომ ამ საკითხებზე ვიფიქრებდი
თავდაცვის სამინისტროს და ზოგადად მთავრობის ადგილას. უკრაინას დიდი პოტენციალი აქვს თანამშრომლობის. რასაც თქვენ ბრძანებთ, ეგ შეიძლება იყოს ორ ქვეყანას შორის უბრალოდ ვაჭრობის საგანი სტრატეგიული პარტნიორობის გარეშე. საავტომობილო ურთიერთობების საკითხი არის. და სტრატეგიულ ურთიერთობებს თუ სტრატეგიულ პარტნიორობას მინდა ერთი რამ გავახსენო. საქართველოს ამ ხელისუფლებას მისი პოლიტიკური ოპონენტები სისტემატურად საყვედურობენ ერთ რამეს, რომ მათ მოახერხეს მე შევწყვეტ კითხვას, რომ სპენელი რეკავს გთხოვთ თქვენს მოიმარჯვოთ და მოსმინოთ, მე გავახსენებ. გამარჯობა. გამარჯობა სამშობლოზე ბატონო და მოგესალმებით. აი თქვენ დასაუბრეთ ერთად ახლა ნახსენეთ უკრაინას თანამდებობა სამხედრო სფეროში. მაგრამ მოგესალმებით რომ უკრაინის სამხედრო მრეწველობა იქნებოდა საავიაციო თუ სატანკო მრეწველობა შეიძლება იყოს დაკავშირებული კომპლექსად და რუსეთის მრეწველობასთან, მაგრამ მაშინ რუსეთთან გაწყვეტა კავშირი, ამ სფეროში არსებობს რუსეთთან თანამშრომლობა, რუსეთი უკვე თვითონ გადაერთო თავისი წარმოებაც, მაგრამ როგორც ამბობთ, უკრაინის სამხედრო მრეწველობა ჩატარდა, რადგან უკრაინის სამხედრო მრეწველობა ვერ შეეგო და ვერ შეიცვლა ევროპის მრეწველობას, მას არჩევდა ევროპას საბჭოთა წარმოებული სისტემით გადავიდა. აი რამდენად პერსპექტივაა დღეისათვის თანამშრომლობა უკრაინას ალბათ აი ეს სფეროში სადაც მის მრეწველობა უკეთეს ნახევარი მეტი გაიხეთა და ნახევარი კიდე უკვე მოძველებულია და მეორე კიდე ერთი შემთხვევაში აი როდესაც უკრაინის პრეზიდენტის აქტუალური ძლიერი არ არის თვით უკრაინაში ასუკეთებს ავაკოვი და სხვები და მერე სააკაშვილი გამოდიან მიცნამდე და მერე ხელგაწყვეტილ დაიარება უკრაინის პრეზიდენტ პროშოვკა ამერიკას სადაც ცოტი ხოლმე ახერხა ტრამპთან შეხვედრა მე ჩამოიარა ევროპა და დღესგან ვერაფერი ვერ მიიღოთ ასწავლა ხოლმე ასწავლეთ მასში ასწავლოს ის დავალებები რაც მიიღო რუსეთგან და აი ესეთ მერე ჩამოყვა იქ მოლდავეთი კიდე ახლა კიდე მერაფერი კითხვა შეგიძლიათ დასვათ კიბათ აი ესეთ ქვეყანას ახლა მომდებიანი არის თანამშრომლობა თქო კარგი კარგი რამდენიმე საკითხი ხო ჩვენი სმენელი დიდი მადლობა კითხვისთვის რა თქმა უნდა დავიწყებ თანმიმდევრობით მივყვები უკრაინა რა თქმა უნდა ქვეყანა და მასთან თანამშრომლობა არ ღირს ეს კონტექსტი თუ ზოგადად თქვა უკრაინაზე ხლა რა თქმა უნდა ამას არ დავეთანხმები მასე ნებისმიერი სახელმწიფო შეიძლება აიღო და თქვა ეგრე მიდგომ არ შეიძლება მით უმეტეს უკრაინასთან სარესპო საბჭოთა სივრცე სახელმწიფო რომელიც ისრაფის ევროპისკენ სახელმწიფოს რომელსაც ჩვენაირი პრობლემები აქვს ამ პრობლემებს ჩვენ საერთაშორისო თანამეგობრობის ხარდაჭერით ერთიანად უნდა გავუმკლავდეთ და ამ კუთხით თანამშრომლობა არის ძალიან მნიშვნელოვანი ეს აქსიომა არის რაც ეხება ახლა კონკრეტულ საკითხებს მოდით უკიდან დავიწყებ ტრამპთან შეხვედრა რუსულ მედია სივრცეში აქტიურად განიხილება და აპელირებენ აი ამაზე რომ 6 წუთით შეხვდა და ასე შემდეგ. ერდოღან შეხვდა 20 წუთით მაგალითად. რა მე შეიძლება ვისაუბროთ რომ პრობლემებია თურქეთ-უკრაინას შორის, თურქეთ-ამერიკას შორის თუ ამერიკა-თურქეთს თulis მეცხრე ხარისხოვან სახელმწიფოდ რომ ერდოღანს ვაშინგტონში ტრამპმა 20 წუთზე მეტი არ დაუთმო, ეს ხომ მასე არ არის. ზოგადად ტრამპს როგორც ვატყობ, ჩვევია ხანმოკლე შეხვედრები და ძალიან ბევრ ლიდერთან ვაშინგტონში ქონდა ძალიან ერთი საათი ალბათ არავის არ შეხვედრია ეს ვაშინგტონში. ეთყობა ეს მისი სტილიც არის მუშაობის, ახლა ვიცით რომ ბიზნესიდან მოვიდა და ბიზნესმენებს საერთოდ ესეთი მაღალი დონის ბიზნესმენებს ახასიათებთ ეს გაწერილი დრო დილიდან საღამომდე წუთობრივად ფაქტიურად და თუ აქვს 6 წუთი ან 12 წუთი 12 წუთზე მეც ის არ დაგითმობს. იმისთვის ყოველი წუთი არის ფული. აი ამ სტილზე არის ის მიჩვეული და ახლა ეთყობა მეტი სალაპარაკო არისო პოროშენკოსთან, რადგან მას შეხვედრები ჰქონდა სახელმწიფო დეპარტამენტში და სხვადასხვა სტრუქტურებში, ასე რომ პრეზიდენტთან გამარჯობა გაგიმარჯვოს, რაღაც საკითხებზე ელაპარაკეს, ამოწიეს albათ რაღაც საკითხები ამ 6 წუთში და კარგად იყო დამთავრდა დანარჩენი საკითხები. იყო, რადგან ძირითადი სამუშაო საკითხები ზუსტად აი სენატში, სახელმწიფო დეპარტამენტში, თავდაცვის სამინისტროში და ასე შემდეგ ყალიბდება და იქ არის ძირითადი სამუშაოები.
გასაგებია რომ ახლა შეიძლება შევადაროთ პუტინის და ტრამპის შეხვედრას, რომელიც დაგეგმილზე დაახლოებით 3-ჯერ 4-ჯერ დიდხანს გაგრძელდა 35 წუთის მაგივრად 2000 ისა 2 საათი და 15 წუთი როგორც ამბობენ და როგორც ახლა გახდა ცნობილი კიდე შეხვედრიან ესენი G20-ის ფარგლებში და დაახლოებით 1 საათიანი შეხვედრა ჰქონდათ, რომელიც არ გაჟღერებულა, ასე ვთქვათ და სულ ახლა ხან 2 დღის განმავლობაში გახდა ცნობილი და კეთდება განცხადებები ამასთან დაკავშირებით თუ რაზე ისაუბრეს ამ 1 საათის განმავლობაში, მაგრამ ამერიკას და რუსეთს მთელი მსოფლიოს მასშტაბით უამრავი საკითხები ჰქონდათ გასავლელი და გასაკვირი არ იყო რომ ამდენხანს ისაუბრეს ახლა უკრაინის პრეზიდენტთან, საქართველოს პრეზიდენტთან, სირიაზე ან სხვა საკითხებზე არის საკითხები. ხო, ამიტომ უბრალოდ ავუხსნი რომ ახლა ეს 6 წუთის ხელზე დახვევა არ ნიშნავს იმას რომ უკრაინა გავცეთ საკითხს და თავდაცვის კუთხით რაც ეხება თანამშრომლობას მე ჩამოვთვალე კონკრეტული ტექნიკა და სრული პასუხისგებლობით ვაცხადებ რომ საჰაერო თავდაცვის იმ ტექნიკას გულისხმობ რომელსაც აწარმოებს უკრაინა და არანაირად არ არის დამოკიდებული სხვა სახელმწიფოებს. კონკრეტულად ის რადარები, რომლებიც ჩვენ შევიძინეთ ომამდე და ძალიან იაფიჭდება. ახლა 3.600.000-ად იყიდეს თანამედროვე რადარი, რომელსაც იგივე მონაცემები აქვს, რაც ფრანგულ რადარს, რომლის შეძენასაც ჩვენ ახლა ვაპირებთ. ფასებიდან გამომდინარე, ჩვენ თუ შევიძენთ 2 ან 3 რადარს და მეტი შეძენა გაგვიჭირდება საფრანგეთიდან, იმავე ღირებულებაში შესაძლებელი არის მთელი საქართველოს საჰაერო სივრცის გადაფორვა. ამიტომ სპექტრი დიდია. პლუს ის ტექნიკა, რომელიც ჩვენ შევიძინეთ, საჰაერო თავდაცვის ტექნიკა და გაგვაჩნია შეერაღებაზე, უკრაინას შესწევს იმის პოტენციალი, რომ ამ ტექნიკას გაუწიოს სათანადო მომსახურება, ანუ ჩატარდეს ხელახლა კაპიტალური შეკეთება და გაუგრძელდეს რესურსები. ასევე გვჭირდება საბრძოლო მასალები ამ ტექნიკისთვის და ამ კუთხით მე უკრაინას არ ჩამოვწერდი. ანალოგიურად ეხება სხვა ტექნიკას, რომელიც სადაც სამინისტრომ უნდა განსაზღვროს ჩვენ უახლოეს პერსპექტივაში რა ტექნიკას ვიტოვებთ, რა გვესაჭიროება და კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ უკრაინა ამ კუთხით იქნება ძალიან დიდი მხარდამჭერი საქართველოსთვის. კარგი. მოდი გავიგოთ სხვა საკითხებზე. საქართველოსა და უკრაინის პრეზიდენტები წასულნი იყვნენ საოკუპაციო ხაზთან, რომელიც მოძრაობს და მოცოცავს ახლა ეს თქვა ესე სწორი არ იქნება, იმიტომ რომ მოცოცავს რომ შენკენ მიმართულებას ხედავ, უბრალოდ ის ფართოვდება რა, ვისთვის მოცოცავს, ვისთვის მიცოცავს, მაგრამ ფაქტია რომ რუსები პერიოდულად აფართოვებენ ხოლმე მას და ამ ბრჭყალებში თქოს უწყინარესულებით იკავებენ მეტ და მეტ ტერიტორიას. და იქ დემონსტრაციულად ნახეს ის მოქალაქეები, რომლებიც ამ მავთულხლართების თუმცა საყვარელი რუსული ნივთის მიღმა არიან დარჩენილები, ქართველები. არც ახლა როგორ უნდა შეფასდეს ამ ჟესტის მნიშვნელობა, ეს არის გზავნილი ვისთვის, საერთაშორისო საზოგადოებისთვის, უფრო რუსეთისთვის, რატო ვკითხულობ ამას? იმიტომ რომ საქართველოს ხელისუფლებას მისი პოლიტიკური ოპონენტები ხშირად საყვედურობენ იმას, რომ საქართველოს ადგილი საერთაშორისო დღის წესებში მათ დაასუსტეს, თითქმის გააუქმეს და არ ვეთანხმები ამას. ხო, არა, მე ვეუბნები ისინი რას ამბობენ, ეს არის ჩემი მოსაზრება, მნიშვნელობა არ აქვს ჩემი არის თუ არა, რას საყვედურობენ. და თუ კი მაგალითად უკრაინის საკითხი დგება მწვავედ სწორედ რუსეთთან კონფრონტაციის კონტექსტში, საქართველოს საკითხი ასე მწვავედ აღარ დგება. როცა ლაპარაკია უკრაინა საქართველოს სტრატეგიულ ურთიერთობათა სამომავლო განვითარებაზე. ნიშნავს თუ არა ეს, რომ საქართველოს როგორც მინიმუმ უკრაინას უნდა დაუდგეს თავისი მნიშვნელობით, როგორც საკითხი საერთაშორისო სისტემისათვის. ამაზე უნდა იმუშაოს საქართველოს ხელისუფლებამ, თუ კიდევ რაღაცა სხვა შინაარსი შეიძლება ქონდეს. ან ეს შინაარსი საერთოდ არ ქონდეს და რაღაც სხვა ქონდეს. ის რომ უკრაინის საკითხი დღეს უფრო მწვავედ დგას ყველა ასე ვთქვათ საერთაშორისო ტრიბუნიდან, ამას ძალიან მარტივი ახსნა აქვს. ჩვენ არა ვართ საქმის კურსში და არ მინდა უსაყვედურო მედიას.
თორემ მედიას არასდროს არ საყვედურობდა ძალიან თბილი და გამოკიდებულება მაქვს. საყვედური ერთი კრიტიკა მეორეა. არც კრიტიკაც არც სხვა კრიტიკებდა, არც საყვედურობ. ახლა ჩვენს ქვეყანას საზოგადოებას, მათ შორის მედიას, ხო, მედიას თავის დღის წესრიგი აქვს. მაგრამ იქედან გამომდინარე, რომ ინფორმირებული ალბათ არ არის საზოგადოება, მე არ მინდა ვთქვა, რომ საექსპერტო საზოგადოება და ვთქვათ ის ოპონენტები, ხელისუფლების, რომელიც არა, მე კითხვაზე გცემთ პასუხს. ის ოპონენტები, რომლებიც ხელისუფლებას ამაში საყვედურობენ, არ მინდა ვთქვა, რომ ისინიც არ არიან ინფორმირებულები. რატო ვთქვი ეს, რატო გავუსვი ხაზი? დონბასში ყოველ დღე საბრძოლო მოქმედებებია. ჩვენ ხანდახან გაგვახსენდება კვარტალში ერთხელ, ან ნახევარ წელიწადში ერთხელ, გამიგეთ და ამით მთავრდება. ყოველ დღე დონბასში არის სროლები. ყოველ დღე არის საბრძოლო მოქმედებები. ყოველ დღე იღუპება და იჭრება ხალხი. საქართველოში ეს არ ხდება, ეხლა სირიაში ომია და სირიაზე საუბრობენ, თუმცა კონფლიქტები არის აფრიკის სხვადასხვა ქვეყნებში და ისინი მწვავედ არ ადგას. ანუ სადაც სიმწვავეა, სადაც ცხელი კონფლიქტია, რა თქმა უნდა, ის თემები იქნება უფრო სმენელი ყავს, მოდი მივიღოთ უკაცრავად, აღარა ყავს. 240, ხო, ნომერ შევახსენებ და გავაგზავნოთ. 240 9192 240 9292 ჩვენი ნომრებია, გაგრძელეთ მგონი. ორი დღის წინ იყო ევროპის ტრიბუნიდან საგარეო საქმეთა მინისტრი ბრძანდებოდა ვიზიტით და ყველა ეს საკითხი გაჟღერდა ისე მწვავედ. წელს აი გაზაფხულზე და ზაფხულში აბსოლუტურად ყველა დონეზე ევროსტრუქტურებში ამერიკის შეერთებულ შტატებში კონგრესის დონეზე სახელმწიფო დეპარტამენტის დონეზე ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებები იქნა მიღებული ოკუპირებულ ტერიტორიებთან დაკავშირებით. შევახსენოთ სვენელს მოდი. გაეროს ბოლო რეზოლუცია საერთოდ უპრეცედენტო, რომელიც თუ არ ვცდები ივნისში იქნა მიღებული დევნილების უპირობო დაბრუნებასთან დაკავშირებით. ყოველ წელს იღებენ მას. გასაგებია, მაგრამ ყოველ დღე ხოვერი ლაპარაკებენ საქართველოს. ან ყოველ წელს დგება ეგ საკითხი და ყოველ წელს ამიტომ ეს ახლა მერტმა დაგვიფაროს აქ რომ ისევ ცხელფაზაში გადავიდეს კონფლიქტი, ისევ ისაუბრებენ ყოველ დღე. გასაგებია. ხო, და ახლა ჩვენ მაგ-ფასად გადასვლაზე არ არის ლაპარაკი. ხო, და აიმაზეა საუბარი, რომ უკრაინაში ომი მიდის და იქ ცეცხლის შეწყვეტა არ ხერხდება, აიმაზეა. გასაგებია, მე სხვა რამეს გულისხმობდი, უფრო და შევეცდები განმარტო. მიუხედავად იმისა, რომ უკრაინაში მიდის ომი, ერთი მხრივ ჩვენთან ოკუპირებული ტერიტორიები და ომი არ არის, ანუ კერებით ჩამქრალია, თუმცა ის რაც ომის შედეგად შეიძლება მოხდეს, ძალიან ნელა, მაგრამ მაინც ხდება ხოლმე, ანუ გულისხმობ ოკუპაციის გაგრძელებას. აი ამ ფონზე, ამ ორ ქვეყანას შეუძლია იყვნენ უფრო აქტუალურები თავიანთი არა მოწინააღმდეგესთან გამყარების თვალსაზრისით, არამედ იმ მიზნების მიღწევის, იმ მიზნებისკენ სწრაფვის თვალსაზრისით, რაც მათ გამოაცხადეს, რომ ეს არის ნატოში შესვლა და როცა ლაპარაკია საქართველოს უკრაინის სტრატეგიული თანამშრომლობის ფორმირებაზე, იქ მიზნებად დასახული არის დეოკუპაცია ერთი მხრივ და ნატოში შესვლა მეორე მხრივ. აი აქ რა ინსტრუმენტები შეიძლება მიმართოს ამ ორმა ქვეყანამ ერთმანეთთან თანამშრომლობისას, არა ცალ-ცალკე. აი ამას ეხებოდა ჩემი კითხვა, საიმისოდ რომ ერთმანეთთან თანამშრომლობისთან არა, და მიზნების მიღწევის. ერთობლივად საერთაშორისო სტრუქტურებში ერთმანეთის მიზნების გადასაწყვეტად, ერთმანეთის ინტერესების გადასაწყვეტად, რომ ჩვენ ერთად, როცა ჩვენი დელეგაცია საუბრობს საქართველოს პრობლემებზე, უნდა ისაუბროს უკრაინაზეც, უკრაინამ უნდა ისაუბროს საქართველოსზეც და უკრაინაზეც. ანუ აი ამ საუბარზე რო ტანდემში ვიმოქმედოთ ჩვენ საერთაშორისო სტრუქტურებში, რათა აი ეს პრობლემები, რაც უკრაინას აქვს აღმოსავლეთში და ყირიმში და ჩვენ აგვაქვს ჩვენ სო რეგიონში, ერთობლივად გადავწყვეტოთ. მაგრამ ის რომ კიდევ ერთხელ ვამბობ, ახლა დაუშვათ, აი ბევრი საუბარი იყო, რომ G20-ზე არ განხილულა საქართველოს საკითხი. არ განხილულა, იმიტომ რომ მშვიდობა არის. სირიის საკითხი იყო მხოლოდ პირველ დღეს დახურულ სხდომაზე. უკრაინაზე ისაუბრეს, გააკურეთ და კიდევ ერთხელ ვამბობ, მხოლოდ იმის გამო, რომ იქ დღეს ცხელ ფაზაშია კონფლიქტი და აი ახლა ხან უსმინეთ ხომ ზახარჩენკოს დე-ფაქტო ლიდერის განცხადებას, რომელმაც გამოაცხადა მალაროსიის შექმნის შესახებ და ეს ახალი დღის წესრიგი არის და მედი საუბრები ამ თემაზე. ამიტომ არის უკრაინა ნოვოროსიის მალაროსიის
ანუ რაც უკრაინას ერქვა ადრე? ხო და ფაქტიურად ზახარჩენკოს განცხადებით, როგორც მან განაცხადა, უკრაინა ამ ფორმით ვეღარ შენარჩუნდებაო და როგორც უკრაინის, ასე ვთქვათ, სამართალ მემკვიდრეს ასე აცხადებს იმ თავის ახალ წარმონაქმნს. კი ბატონო. კარგი, ერთი ეგეთი კითხვაც მაშინ მე ბოდიშ დავამატებ, რომ მე არ ვსაუბრობ, რომ გააქტიურება საერთაშორისო არენაზე საჭირო არ არის, მაგრამ უბრალოდ ის ვთქვი, რომ ჩვენ საკმარისად ვართ აბსოლუტურად ყველა სტრუქტურებში, ეს იქნება ევროკავშირის სტრუქტურები, ეს იქნება ნატო, ეს იქნება ჩვენი სტრატეგიული პარტნიორი ამერიკის შეერთებული შტატები თუ სხვადასხვა საკმარისად აქტიურად და რა თქმა უნდა გააქტიურება უკეთესია ამბასადორიალიც ალბათ ამ მიმართულებით საკმაოდ სასარგებლო იქნება ამ კუთხით, რომ დაბრუნდებიან ელჩები და უფრო გააქტიურდებიან ყველა თავის ქვეყანაში თუ სხვადასხვა ევროპულ სტრუქტურებში. ეს მალორუსიის შექმნა მართლა საინტერესოა იმ მხრივ, რომ დაახლოებით იმას გავს, როცა აქ ცხინვალში გამოაცხადეს სამხატვროსთვის დამოუკიდებელი რესპუბლიკა და ის დღეს აღიარებულია რუსეთისგან და კიდე 1-2 სახელმწიფოსგან. ამ დამოუკიდებლობის რეალური შინაარსი კი ცნობილია, მაგრამ საერთაშორისო სისტემაში ყურადღება ექცევა ფორმალური იურიდიულ მხარესაც. რამდენიც უნდა აცხადონ ამათ, ბუნებრივია ხა ამას არავინ არ მიიღებს, ესე პირდაპირ ყარაბახიც მასე გამოცხადებულია, თვითონ სომხეთსაც კი არ აყავს აღიარებული, არათუ რომელიმე სხვა ქვეყანას საერთაშორისო სამართლის სუბიექტს. ასე რომ ეგრე გააუქმო უკრაინა როგორც რა თქმა უნდა სისულელია, ეს უბრალოდ შემოგდებული სავაჭრო თემა არის. რა თქმა მოითხოვონ მეტი და მიიღონ ნაკლები, ანუ რუსეთი დღეს ითხოვს მინსკი 2-ის ფარგლებში უკრაინის მხრიდან იმ გადაწყვეტილების შესრულებას, რაც გულისხმობს ამ ორი რეგიონისთვის განსაკუთრებული სტატუსის მინიჭებას. ალბათ ეს განცხადება ემსახურება იმას, რომ როგორც მინიმუმ დაუბრუნდნენ იმ საკითხს, რათა ეგრეთ წოდებულმა ელენერმა და დნრ-მა, დონეცკმა და ლუგანსკმა მიიღონ განსაკუთრებული სტატუსი უკრაინის შემადგენლობაში. ალბათ ამისკენ არის, ამ საკითხის გააქტიურებისკენ მიმართული. თქვენ თქვით, რომ ამბასადორიალზე საინტერესო საკითხებია, მეც რამდენიმეს გამოვყო თუ დაემთხვევა თქვენს ხედვას, ხო კარგი თუ არა და თქვენ შეავსეთ. ამბასადორიალზე ბუნებრივია ელჩებს უნდა უთხრან ის, რაც ბოლო დროს იკავებდა საქართველოში და პოლიტიკურ დღის წესრიგს, ხო ეს კონსტიტუციის ცვლილება და პრინციპში ახალი მართლობითი სისტემის შემოთავაზება. და ამ მართლობითი სისტემაში ჩვენ ვიცით, რომ უქმდება ეროვნული უშუალოების საბჭო, გაუქმებულია პრეზიდენტის არჩევითობა, შემოდის საარჩევნო სისტემა ისეთი, რომ გამარჯვება პირველ გზაზე გასულ პარტიას შეუძლია ხმების დიდი ნაწილი წაიღოს და რაღაცები მე მგონი იქნება. აი ხო, ნუ ჯეჯობთ არაფერი არ არის. მოკეთ თქვენი თვალთახედვით ისევ, როგორც თავდაცვის უსაფრთხოების საკითხების პროფესიონალისა ამ ნორმების შესაძლო ამოქმედებით, ანუ უშუალოების საბჭოს გაუქმებით, ხო? მოკეთ ახალი მთავარი კანონით. საქართველოს უსაფრთხოება უფრო სუსტი ხდება, უფრო მოწვავდი ხდება, ის ნაკლებად დაუცველი ქვეყანა ხდება, თუ არა? ქვეყნის დაცულობაზე არ მგონია, რომ ამან იმოქმედოს, არ იქნება უშუალოების საბჭო, ამოქმედება სხვა ინსტრუმენტები, ანუ მივეჩვიოთ უნდა იმას, რომ მივდივართ საპარლამენტო რესპუბლიკისკენ და ჩვენ ფაქტიურად რაღაც შუალედური მოდელი ქონდა იმ რეალობის შემდეგ, რაც დადგა 2013 წლიდან, ხომ 2010 წელს განხორციელებული ცვლილებებიდან გამომდინარე. ახლა პირადად მე ვერ ხედავ ვერანაირ პრობლემას, რომ პრეზიდენტთან სათადბირო ორგანო არსებობდეს, თუ ის არის უმაღლესი მთავარსარდალი, მაგრამ მე ვთვლი, რომ ეს პრეტენზიები, რომელიც უშუალოების საბჭოს მიმართ იქნა გაცხადებული, არ არის საფუძველს მოკლებული, რადგან აქტივობა მისი საკმაოდ დაბალი იყო მთელი ამ წლების განმავლობაში. ეს არ ნიშნავს, რომ ეს საფუძველია გაუქმების. გაუქმების საფუძველი არის მოდელი, რომელი მოდელისკენაც ჩვენ მივდივართ. ანუ მთავარი აღმასრულებელი ფიგურა ხდება პრეზიდენტი. პრემიერ-მინისტრი უკაცრავად. ყველა მინისტრი თუ ადრე წინა პრეზიდენტს ექვემდებარებოდა უშუალოდ მთავრობა და ის იყო მთავარი აღმასრულებელი ფიგურა, დღეს ეს ბერკეტები პრეზიდენტს არ გააჩნია.
და მხოლოდ თადბირისთვის არაფერს არ წყვეტს. უშუალობის საბჭოს მაშინ აქვს დატვირთვა და მაშინ ქონდა დატვირთვა იმ მოდელით, როცა მისი რეკომენდაციები შემდგომში უკვე ეგზავნება სამინისტროებს და როცა პრეზიდენტი არის მთავარი აღმასრულებელი ფიგურა, ეს შეიძლება რჩევები იყოს, მაგრამ მინისტრი ამას აღიქვამს როგორც პრეზიდენტიდან წამოსულ, ანუ მთავარი აღმასრულებელი ფიგურიდან წამოსულ დოკუმენტს. და მაშინ ეს კმედითია. და როცა უბრალოდ შევიკრიბეთ, ვისაუბრეთ და თავრობა წავიდა თავისთვის და ნახეთ ჩვენ უამრავი თქვენთვის რა მნიშვნელობა არის, რა თვალსაზრისით არის მნიშვნელოვანი? ჩემთვის თავარი არის, რომ სახელმწიფოში იყოს ნორმალური გამართული სისტემა გადაწყვეტილების ჯერტი ანალიზის და გადაწყვეტილების მიღების და შემდეგ ამ გადაწყვეტილებების აღსრულების. ეს პრეზიდენტთან იქნება თუ პრემიერ-მინისტრთან არსებითი მნიშვნელობა არ აქვს. მაშინ პრემიერ-მინისტრთან ეს კრიზისების მართვის საბჭო და ეს მთელი აპარატი რაც არის პრემიერ-მინისტრის შესაბამისად უნდა ასე ვთქვათ გადაკეთდეს და დაიწყოს უნდა ფუნქციონირება, ჩაანაცვლოს უნდა უშუალობის საბჭო, ანუ ის სათადბირო ორგანო, რომელიც მანამდე არსებობდა პრეზიდენტთან. თუ ეს გაკეთდება, მაშინ პრობლემას ვერ ხედავ. ადრე განვაცხადე და კიდე გავიმეორებ, რომ აი ამ მოდელიდან გამომდინარე, რომელშიც ჩვენ უკვე ვიმყოფებით და შემდგომში კიდევ უფრო ესე იგი მეტად გადავიხრებით საპარლამენტო მოდელისკენ, პრემიერ-მინისტრთან არა მხოლოდ სამთავრობო თომებზე, სადაც ისეთ ყოველდღიურ რაღაც პრობლემებს იხილავენ, უფრო იმ ინერციით, როგორც მუშაობდა ადრე წლების განმავლობაში მთავრობა, ხო? აი გარკვეული ფუნქციები უშუალობის საბჭო, რასაც აკეთებდა ადრე, დღეს პრემიერ-მინისტრთან უნდა გადაინაცვლოს და პრემიერ-მინისტრი უნდა იკრიფებოდეს ცალკე გარკვეულ მინისტრებთან თავდაცვის და უსაფრთხოების საკითხებს. დღევანდელი ამბების ამბავს ვიტყვი, ესე დღეს იყო დისკუსია საქართველოს ევროპული და ევროატლანტიკური ინტეგრაციის საკითხებზე. აქ იყვნენ მიწვეული მინისტრები, საპარლამენტო კომიტეტის თავმჯდომარე, მინისტრის მოადგილეები, თავდაცვის მინისტრი, საგარეო მინისტრის მოადგილეები. და გამახვილეს ყურადღება ევროპულ გზაზე, ევროკავშირთან საქართველოს ასოციაციების შესახებ იმპლემენტაციას და სხვა და სხვა. ამავე დროს ცნობილია, როცა ელჩებს ამაზე ელაპარაკები, მე სულ მახსოვს, რომ საქართველოს ხელისუფლება არ ჩქარობს ევროკავშირში გაწევრიანების განაცხადის გაკეთებას. მას მეაჩნია, რომ ეს უთქვამთ საქართველოს ხელისუფლების წარმომადგენლებს, ქალტონ თამარ ხურდავას უთქვამს, რომ არ არის ამისთვის მზად, რომ ჩვენი განაცხადი მიიღოს, რომ რაღაც შეზღუდულთა ფანჯარა ჯერ არ გაღებულა ეს სხვისი ნათქვამია. საინტერესო აი ეგეთ ფონზე თქვენ რა პოლიტიკას ხედავთ საქართველოს მთავრობისა, რა არის ის ახლო მიზანი, რომელიც შეიძლება თვალსაჩინო იყოს არა მარტო პოლიტიკოსებსა და ბიუროკრატებისთვის, არამედ მოქალაქეებისთვისაც ევროინტეგრაციის გზაზე, ასევე ნატოსკენ მიმავალ გზაზე. კი ბატონო, თავდაცვის მინისტრი ამბობს, რომ საერთაშორისო მისიებში მონაწილეობა ეს ინარჩუნებს ჩვენთვის დიდ მნიშვნელობას, რჩება მნიშვნელოვან რამეთ. საერთაშორისო მისიებში და მსოფლიო უსაფრთხოების დაცვის საქმეში საქართველოს მონაწილეობა, მაგრამ ამის იქით რა შეიძლება იყოს, რაც იქნება ნიშანი საქართველოს მოქალაქეებისთვის, რომ მათი მხარდაჭერილი იდეა ნატოში გაწევრიანება, ერთი მისხალით, მაგრამ ისხამს ხორცს, თუნდაც ცოტათი მაინც. იმიტომ რომ განცდა არის, რომ ადგილზე ნაბიჯით დავდივართ. დროში საკმაოდ გაგვეწელა ჩვენ ნატოსთან თანამშრომლობა ზუსტად გაწევრიანების მიზნით ეს პროცესი დაიწყო სადღაც 98-99 წელს ფაქტიურად მალე 20 წლის იუბილეს ვიზეიმებს და საკმაოდ საფრთხის შემცველი არის ჩვენთვის ეს დროში გაწელილი პროცესი რუსეთის ფაქტორიდან გამომდინარე. გეთანხმებით რომ ამ ეტაპზე არის ეს შეგრძნება თითქოს ადგილზე ვითკეპნებით, თუმცა პრობლემები მიუხედავად იმისა, რომ დღეს ახლა ჩვენ რომ ავიღოთ საქართველოს მთლიანობაში, გინდა მისი სამხედრო კომპონენტი შევაფასოთ, იმ ქვეყანასთან შედარებით, რომლებიც ბოლო წლებში გაწევრიანდნენ ნატოში, საქართველოს დიდი ხანია მსად არის.
ამის მიუხედავად ჩვენ მაინც ჩვენი პრობლემები რეალურად ობიექტურად უნდა შევაფასოთ და პრობლემები გვაქვს და რეფორმების გაგრძელება არის საჭირო არა მხოლოდ იმისათვის რომ ნატოში გაწევრიანდეთ, არამედ იმისათვის რომ ქვეყნისთვის რომ ეს პრობლემები მოვაგვაროთ ერთხელ და სამუდამოდ და შემდეგ განვითარდეთ და დახვეწაზე ვიმუშაოთ უკვე და ის საკითხები ახლა ელემენტარული აღარ მინდა შორს ამიყვანს მე თავდაცვის პრობლემებს რომ შევეხო დიდი ხანია უკვე დღის წესრიგიდან მოხსნილი უნდა იყოს, რაზეც ჩვენ მუდმივად საუბრობთ თავდაცვის სამინისტროსთან მიმართებაში და თუნდაც სხვა კუთხით. ევროკავშირზე იმ პროცესებიდან გამომდინარე, რაც დღეს ევროპაში ხდება და პირველი სერიოზული გამოწვევა ეს არის მიგრაციის პრობლემა და რაც გამოიწვია თუნდაც ბრექსიტი რომ გავეხსენოთ, ევროპა დღეს ალბათ მართლაც არ არის მზად გაფართოებისთვის. მე გულისხმობ კონკრეტულად ევროკავშირს და არა ნატოს. ნატოს სამხრივ პრობლემა მხოლოდ ერთი აქვს, ეს არის რუსეთის ფაქტორი, რადგან თვითონ პროცედურები აქვს ისეთი, რომ სანამ აი დაუშვათ მაპზეა მუდმივად საუბარი, მაპის მონიტორინგიდან გაწევრიანებამდე შეიძლება გავიდეს დაუშვათ მინიმუმ 9 წელი და შეიძლება წლები. და ეს წლები ისევ ვიყვეთ აი ამ მოლოდინში, როდის და როდის მოაწყობს რუსეთი ახალ პროვოკაციას, რადგან არ დაუშვას ნატოს გაფართოება აღმოსავლეთ საზღვრებისგან არავინ არ იცის. ამ ეტაპზე ახლა ეს შეგრძნება აქვს რუსეთსაც, რომ საქართველოს არ მიიღებენ ნატოში და რა თქმა უნდა სრულიად სამართლიანად აქვს ჩვენ საზოგადოებასაც, მაგრამ დროში გაწელვა ამისი არის საკმაოდ საფრთხის შემცველი. ამირან, რა მინდა გითხოთ, ბევრი სპეკულაცია ისმის ავარეთ კახეთის მაგისტრალის გაყვანას და გაყავთ ეს გზა თუ არ გაყავთ? სწორად შეაფასეთ სპეკულაცია ისმის, რადგან ამასაც ახლა ჩვენ ვიყენებთ შიდა რაღაც პოლიტიკური ქულების დასაწერად და ხელისუფლებასთან საბრძოლველად. ამის გაყვანა მიმდინარეობს წლების განმავლობაში. მე ჯერ კიდევ მსახურობდი ჩვენს ბოლო სამსახურში, წინა ხელისუფლების დროსაც კი მიდიოდა ეს ჩვენს ხელისუფლებას გულისხმობ, მაშინაც მიდიოდა ეს მშენებლობა. ახლა როცა ის პოლიტიკური ძალა დღეს საუბრობს ხელისუფლებაზე, ეომება, რა უნდა გააკეთოს? პოლიტიკური ძალები ეგეთ იყოს. აშენებენ თუ არ ამგზას ეხლა. სპეკულაციებზე რა თქმა უნდა აშენებენ და მოდის ეს გზა ჩვენსკენ და რუსეთი საკმაოდ აქტიურად მუშაობს ჩრდილოეთ კავკასიაში განლაგებული სამხრეთ-სამხრეთდრო ოლქის ინფრასტრუქტურის მოწყობაზე და ინფრასტრუქტურის მოწყობის ერთ-ერთი მთავარი მიმართულება არის კომუნიკაციების მოწყობა, გზების მოწყობა. მაშინ ჩვენ სულ უწევთ შევასწავლეთ უცებ დავსვე ეს კითხვა. როგორც იქნა საქართველოს და რუსეთმა დაიწყეს ლაპარაკი იმ შეთანხმებაზე, რომელსაც მიაღწიეს 2011 წელს, როცა საქართველოს მოხსნა ვეტო რუსეთის ვაჭრობის სოფლიო ორგანიზაციაში გაერთიანებას და ახლა შვეიცარიულ კომპანიასთან ერთად უნდა მოგვარდეს როგორც ოკუპირებული ტერიტორიების გავლითაც ტვირთების მოძრაობის საკითხი რუსეთთან. როცა აი ეს მესამე მხარე, შუამავალი მხარე შვეიცარიული კომპანია დგება საქართველოს სახელმწიფო საზღვართან, ამ შემთხვევაში ისე ემთხვევა აფხაზეთის და რუსეთის, ემთხვევა კი არა, აფხაზეთის შესასრულთან და რუსეთთან და აღნუსხავს ყველა ტვირთს, რომელიც შემოდის. თქვენ მიგაჩნიათ ეს საფრთხე საქართველოსთვის თუ არა? თუ გავითვალისწინებთ იმასაც, რომ რუსეთს შეუძლია სამხედრო ხასიათის ტვირთებით შემოიტანოს და გაატაროს საქართველოს. შეუძლიათ ეს აღნუსხონ. საქართველოზე ისედაც ხდება ტვირთების გატარება, ხო? ჩვენ ხომ გზა არა გვაქვს აკეთილი. ხო, აფხაზეთის გავლით არ ხდება და აფხაზეთის გავლით ჩვენი პლუსის გავლითაც არ ხდება. მოდით ჩვენ ხომ აქამდე ვერ ვაკონტროლებდით რა შედიოდა აფხაზეთში. ხომ რა გამოდიოდა ეს შეგვიძლია ვაკონტროლებინა. რაც გამოდიოდა, აქედან არაფერი არ გამოდიოდა. კი ბატონო. და მიდიოდა თუ კი სადმე მიდიოდა საქართველოს გავლით, სხვა გზით მიდიოდა, კიდაც საჰაერო გზა აიღეთ და კიდაც ახმელეთ, ხომ? ჩვენ ხომ ვერ დავბლოკავთ გზას დაუშვა და იგივე სომხეთს ვერ მოვაქცევთ იზოლაციაში. მაინც გადიოდა ეს ტვირთი და შესაბამისად თუ უზრუნველყოფთ იმას, რომ ჩვენს ოკუპირებულ ტერიტორიებზე რა ტვირთები შედის და მათ შორის სამხედრო ტვირთები, თუ ეს გაკონტროლდება, ეს ძალიან მნიშვნელოვანია.
ასე რომ ჩვენ აქედან მხოლოდ მოგებას ნახავთ თუ ეს მექანიზმი ამოქმედდება. თუ მართლა ამოქმედდება. კარგი. პრინციპში ამოიწურა ჩვენი გადაცემისთვის განკუთვნილი დრო, მე მინდოდა კიდევ გვალაპარაკავ უსაფრთხოების რისკები, აი დღევანდელი ვითარებით გაზრდილია, არ არის გაზრდილი. ბუნებრივი ეგეთ კითხვებსაც უხილებს, წარმოშობს, ისასაც ჩვენ უყურავთ ხომ საოკუპაციო ხაზის გადმოწევა. პოლიტიკური ხასიათის ნიუსები, რომლის ინტერპრეტაცია ჩვენთვის უბრალოდ მოკვდავთათვის ცოტა ძნელია, იმიტომ რომ არ იცი იმის უკან რა შინაარსი დგას და სხვა, მაგრამ საქართველოს არ მოაწყენენ. ფიქრობ და ამ საოკუპაციო ხაზს ჩვენ შიდა პოლიტიკური ომისთვის ვიყენებ და ეს არის ცუდი. ჩვენ ამ საკითხებზე უნდა შევთანხმდეთ. მოქმედი სახელმწიფო ძალას და ოპოზიციას. ხო, ვატყობთ, რომ რუსეთი სადმე განათავსებს ერთ ბანერს, აქ ატყდება ჟრეამული ამ საკითხთან დაკავშირებით, როგორც კი ჩაწყნარდება, განათავსებს შემდეგს და ამით მუდმივად ახდენს ზეგავლენას საქართველოს შიდა პროცესებზე და პოლიტიკურ დღის წესრიგს. ამიტომ რაც ეხება რუსეთთან ურთიერთობას და ოკუპაციის თემას, ამ საკითხზე უნდა დასცენ ყველა, ვისაც ხელეწიფება პოლიტიკური ძალები, საექსპერტო საზოგადოება და უნდა ვიმსჯელოთ, შევიმუშაოთ ერთიანი სტრატეგია და ვიმოქმედოთ ერთიანად. რაც ეხება საქართველოს საგარეო ვექტორს და ოკუპაციის თემას, ეს არ უნდა იყოს შიდა პოლიტიკური ბრძოლის თემები. ეს უნდა ამოვიღოთ, ამაზე უნდა შევთანხმდეთ. მაშინ გვექნება ჩვენ წარმატება და თუ ესე ყველა ბანერის ჩადგმაზე მე კაფეოთ მინდა განვაცხადო, რომ ეს ტრაგედია არის, ის რაც ხდება და დამოკიდებულება ამასთან მიმართებაში ყველას ერთიანება, მაგრამ ეს არ უნდა გამოიყენოთ შიდა პოლიტიკური ბრძოლისთვის. კარგი. ამირან სალუქვაძე იყო ჩვენი სტუმარი, ანალიტიკოსი თავდაცვა და უსაფრთხოების საკითხებში. თინა ასამბაძე ხმის რეჟისორი, ნინო რამიშვილი პროდიუსერი. დღევანდელი გადაცემის დავით პაიჭაძე უძღვებოდა პიკისაც. ნახვამდის მომავალ შეხვედრამდე. საღამოს პიკის საათი. საინფორმაციო ანალიტიკური პროგრამა. დავით პაიჭაძესთან ერთად.